მოქვის სახარების გადასარჩენად აუქციონი გაიმართება. უპრეცედენტო აქციას ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობართა საზოგადოების წევრები აწყობენ. აუქციონი 1 ივლისს სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში გაიმართება. მიღებული თანხა რესტავრაციას მოხმარდება. ეროვნულ ცენტრში დაცული სახარება მძიმე მდგომარეობაშია. მინიატიურებიდან ფურცლოვანი ოქრო და საღებავები გარკვეველი მიზეზების გამო იშლება და ცვივა. ხელნაწერს სასწრაფოდ ესაჭიროება დიაგნოსტიკა და რესტავრირება. მოქვის სახარება 1300 წელს აფხაზეთში დანიელ მოქველი მთავარეპისკოპოსის დაკვეთით დაიწერა. შემომწირველი. აკვირვებს საბოლოო შემთხვევისა დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. მოქვის სახარება მე-13 საუკუნეში აფხაზეთში გადაწერილია დანიელ მოქველი მთავარეპისკოპოსის დაკვეთით და ის არ წარმოადგენს უნიკალურ ძეგლს, რომელიც დაცულია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. მოქვის სახარებას გადარჩენა სჭირდება. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დრო არ დავკარგოთ, დავიწყოთ საქველმოქმედო კამპანია, სადაც ჩართული იქნება ერთის მხრივ სახელმწიფო, მეორეს მხრივ ფართო საზოგადოება, რომ ერთობლივი ძალისხმევით გადავარჩინოთ მოქვის სახარება სრულ განადგურებას.